მოგესალმებით. მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერშია ახალი ამბები, რომელსაც მარნეულის ტელევიზიის გუნდთან ერთად მე ნინო კერვალიშვილი და სალო სალახლი წარმოგიდგენთ. შეგახსენებთ, რომ თქვენთვის საინტერესო კითხვები და თემებით შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ნომერზე 0357-22-15-92 ან მოგწეროთ Facebook-ის გვერდზე. Salam Bayram hər birinizə. Nəzərinizə çatdırım ki, COVID-19 ilə bağlı sizin üçün maraqlı olan sualları və ya mövzuları 0357-22-15-92 nömrəsinə ya da televiziyanın Facebook səhifəsinə yaza bilərsiniz. Marnaulis municipalitetis merma zaudargalma aghmashenablis kuchata datorili territoria moinakhula da dazaralebul mosakhleobas shevda. Detalebze chveni siuzhetidan ikhilobt. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერმა ზაურდარგალმა მარნეულში აღმაშენებლის ქუჩაზე წყლისგან დატბორილი ტერიტორია მოინახულა და დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდა. როგორც ხედავთ, ათბურილია. დღეს დილის საათებში დაახლოებით 5 საათზე მოხდა წყალდიდობა ქალაქ მარნეულის რამოდენიმე ქუჩაზე. როგორც ხედავთ, ათბურილია რამოდენიმე სახლი და ჩვენ 6 საათიდან ადგილზე ვიყავით უკვე მთელი სამსახურები, როგორც საგანგებო სიტუაციის მართვის სამსახური, ასევე მერიის შესაბამის სამსახურები მობილიზებული ვართ ადგილზე და ყველაფერი კეთდება, რომ ადგილზე არსებული პრობლემები მალევე მოგვარდეს. ეს არის პირველი დახმარება მოსახლეობისთვის, ეს არის ადგილზე შექმნილი ვიტარების შეფასება და შემდგომ მოსახლეობისთვის დახმარება და ასე შემდეგ. და ყველაფერს ვაკეთებთ, რომ დაზარალებულები ოჯახები არ დაშნე ყურადღების გარეშე. შეგახსენებთ, რომ 18 ივლისს გამთენიისას მოვარდნილმა ნიაღვარმა აღმაშენებლის ქუჩა და ასევე რამოდენიმე სახლი დატბორა. Marnel Meri Zahar Darğalı Ağmaşınıbeli küçəsində su altında qalan əraziyə baş çəkib. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Marnəuli bələdiyyəsinin meri Zahar Darğallı Marnəulinin Ağmaşınıbeli küçəsindəki su altında qalan əraziyə baş çəkib və zərər çəkmiş əhali ilə görüşüb. Qeyd edim ki, səhər saat 5 radələrində Marnəulinin bir neçə küçəsində sel baş verib. Gördüyünüz kimi bir neçə ev su altında qalıb. Saat 6-dan bəri həmin yerdəyik. Bütün xidmətlər, Fövqəladə Hallar İdarəsi, bələdiyyənin müvafiq xidmətləri həmin yerə səfərbər olunub. Mövcud olan problemlərin tezliklə həlli üçün hər şey edilir. Zərər çəkən ailələrin diqqətsiz qalmaması üçün əlimizdən gələni edirik. Nəzərinizə çatdırırıq ki, iyulun 16-sında səhər saatlarında leysanlı yağış Ağmışınıbeli küçəsini və bir neçə evi su altında qoyub. Marnaulsi Rustavelis ქუჩაზე ისევ კანალიზაციის პრობლემაა. თუ რა ღონისძიებები ტარდება ამასთან დაკავშირებით, ნახეთ ჩვენი სიუჟეტიდან. Marnaulsi Rustavelis ქუჩაზე კანალიზაციის პრობლემა უკვე წლებია მოუგვარებელ საკითხად აქცეული. მოსახლეობის თქმით, მათ მძაფრი უსიამოვნოსუნი და ანტისანიტარია აწუხებთ. განცხადება დავწერეთ და შევიტანეთ გამგეობაში. კანალიზაციის წყლით მთელი ტერიტორიაა დასრული. აქედან წყალს ტუმბავენ, მაგრამ კანალიზაციას არ წმენდნენ. ხალხი მოძრაობს აქ. აქ კი ასეთი სუნი და ასეთი სიბინძურია. წინადღეს კინაღამ ბავშვი ჩავარდა აქ. როგორც საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია მარნეულის სერვის ცენტრის მენეჯერი ჩვენთან სატელეფონო საუბარში აცხადებს, მიმდინარე პროექტთან დაკავშირებით მარნეულში ჩამოყვანილია დიდი წყალარინების მანქანა და ორშაბათ ამ მანქანით საფუძვლიანად გაიწმინდება აღნიშნული ადგილი. ჩვენ დაზიანებაზე რა წერილითაც მოგმართა მოსახლეობამ, ის კოლექტორი გავწმინდეთ. ბატონო, რამოდენიმე ფრიზი. თუ ისე ისეთი სიტუაცია არის, მაშინ სხვა პრობლემა არის შეიძლება და მაგ პრობლემასაც მიოქცევს ყურადღებას. უბრალოდ მან ჩვენი წყალმომარაგების კომპანიის არის ხოლმე ცენტრალური კოლექტორი. ეგ არის როგორც ვთქვი, მუნიციპალიტეტის ბალანსზე არსებული შიდა ქსელი. მაგრამ ჩვენ მაინც ვახორციელებთ მაგის გაწმენდას ხმარებით, იმიტომ რომ მოსახლეობა მთხოვა. ეხლა მიმდინარე პროექტთან დაკავშირებით მარნეულში ჩამოსულია დიდი წყალარინების მანქანა, რომელიც დიდი წნევით აკეთებს გაწმენდას და მაგ მანქანით ორშაბათს კიდე მივალთ და საფუძვლიანად გავაკეთებთ.
Marnevinin Rustaveli küçəsində hələ də kanalizasiya problemi var. Bu mövzuda hansı tədbirlərin görüldüyünü hazırladığımız sujetdən izləyə bilərsiniz. Marnevinin Rustaveli küçəsindəki kanalizasiya problemi illərdir ki, əhalini narahat edir. Onlar kəskin qoxudan və antisanitar şəraitdən əziyyət çəkdiklərini deyirlər. Gəlmişik prefekturiya ki, bura kanalizasiya suyu çıxır stadionun qabağına, ondan sonra stadionkiya gəldilər, xalq da ki, gəlib gedən əyağı batır, o gün uşaq az qaldı oraya düşdür. Gürcüstanın Birləşmiş Su Təhsilatı Şirkəti Marnevli Xidmət Mərkəz Menecerinin bizimlə telefon söhbətində dediyinə görə, mövcud layihə ilə əlaqədar olaraq Marnevliyə böyük bir kanalizasiya maşını gətirildi və bazar ertəsi ərazi bu yük maşını ilə hər tərəfli təmizlənəcək. Əhali yazılı olaraq müraciət etdiyi kollektoru bir neçə gün əvvəl təmizlədik. Yenə bir vəziyyət varsa, onda başqa bir problem var. Ona da diqqət yetirəcəyik. Su təhsilatı şirkətimiz yalnız mərkəzi bir kollektordur. Bildiyim qədərilə daxili şəbəkə bələdiyyənin balansındadır. Ancaq biz yenə də təmizlənməsinə kömək edəcəyik. Çünki yerli sakinlər bizdən xahiş etdilər. İndi mövcud layihə ilə əlaqədar olaraq Marnevliyə kanalizasiya maşını gətirildi. Bazar ertəsi günü gedib bunu hər tərəf təmizləyəcəyik. Axlaqı bir də bir etərsi çəqurtuba psikologi Leyla Mirzoyeva. Məqə salmı bit Leyla. Məqə qobit. Məni səpəyəmi bir şey səxib. Qarqat, tavad. Əsə iqni, mətləqə bir etərsi məqəyə istəyiz. Rəçə xərəçəm çəl səxib informasiyas. Məqə Leyla Mirzoyevi. Var psikologi, ასევე var კლინიკური ფსიქოლოგიის მაგისტრატის სტუდენტი, კოუჩინგის სკოლის სტუდენტი და ასევე var ინტერვენციონისტი. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, თქვენ ასევე ბავშვთა ფსიქოლოგიის განხრითაც ხართ და მაინტერესებს კონკრეტულად ბავშვებთან მიმართებაში რამდენად აქტუალურია ჩვენს რაიონში მომართვიანობა. Эти цимерле итват гревандели ситуация, асе втват, гревандели гомареоба უფრო махарებს იმ გაგებით, რომ ხალხში უფრო მოემატა ადამიანებს შორის ინფორმირებულობა ფსიქოლოგიის კუთხით, იმიტომ რომ ადრე ვთქვათ, სხვანაირად ფიქრობდნენ უშუალო ფსიქოლოგიაზე. Да, ეხლა თქოს უფრო დაიწყო მის გაცვიცნობიერება, რომ საჭიროა და თქვათ რა არის, თქვათ მომსახურება. თუმცა არის რიგი კითხვები კიდე რაზეც არის სამუშაო, რა თქმა უნდა. Ანუ რა შეგიძლიათ მითხრათ, როგორ აღიქვამენ ზოგადად გარშემომყოფები ფსიქოლოგს? იცით რა არის, ზოგადად სტერეოტიპური მოსაზრებები რა თქმა უნდა არსებობს ფსიქოლოგიაზე, ის რომ ცოტა რომ გამხიარულდეთ ასე ვთქვათ, ზოგს გონია რომ რატომღაც ფსიქოლოგია არის და ფსიქოლოგი არის წინასწარმეტყველი, რომელიც ეს ერთ შეხედვით სკანირებას უკეთებს ადამიანს ან რაღაც ამდაგვარი. და ხშირად არის ხოლმე ასეთი მომარცვები, რომ აი, აბა შემომხედე და თქვათ რას ფიქრობ ჩემზე. ანუ იყო ესეთი კურიოზული სიტუაციებიც, რა თქმა უნდა. თუმცა ეხლა, ანუ რაც უფრო მოგეხმათ, მე რამოდენიმე ადგილს მუშაობ და რაც უფრო დადიან ჩემთან ადამიანები, ხო? მით უფრო ხვდებიან ამ ყოველთვის მნიშვნელობას და თქო ხვდებიან რომ ფსიქოლოგია და ფსიქოლოგი არ მუშაობს თქო იმათან ვისაც ფსიქიკური აშლილობა სჭირს და ასე შემდეგ ანუ ტიპიურ ადამიანებთან შეუძლებლად მუშაობს ან შეუძლია იმუშაოს ფსიქოლოგმა და ეს ხვდებიან უკვე გასაგებია და ძირითადად რა პრობლემებით მოგმართავენ ხოლმე რა კითხვებით მოგმართავენ პაციენტები ეცეთ რა, ძალიან სუბიექტურია ეს ყველა სხვადასხვა პრობლემატიკით მოდის გადასაჭრელი ამოცანი, ასე ვთქვათ. თუმცა კი რამოდენიმე არის ის ფაქტუალური კითხვა, რასაც თითქმის 80% მისმევს, ასე ვთქვათ, ამ შეკითხვას. ძირითადად ჩემთან მომართვიანობა ხდება უფრო ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, შეშემეპირებთან მუშაობის კუთხით. ნიორჩია ხშირად რჩევას მეკითხებიან თუ როგორ შეიძლება თქვათ რომელიმე უნარის განვითარება და ასე შემდეგ.
Кайсагебе да кидав ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. Როგორც ეთნიკურად მრავალეთნიკური რეგიონი მარნეული, რაიმე პრობლემებს თუ აწყდებით? ენის ბარიერი თუ არის მაგალითად? Ну, ეხა თქვენ ეთნიკურად აზერბაიჯანელი ბრძანდებით და ქართულ ენას გადასარევად ფლობთ. Მაგრამ თუ აწყდებით რაიმე პრობლემას? Კი, ანუ რეალურად ბევრი არ იცის, რომ მე ვარ აზერბაიჯანელი და არის ეს მომენტი, რომ გონიათ, რომ ენის ბარიერია და სიტყვაზე ვერ მიულენ ფსიქოლოგთან, იმიტომ რომ ვერ აუხსნიან მათ, ან რაც აინტერესებს და რაც მათთვის პრობლემატურია. თუმცა რაც უფრო ეხა მოდიან ჩემთან მშობლები თუ თქვა ცალკე პიროვნებები, ისე მითხრო ხდება ამის გავრცელება, რომ იცით რა არის თქვა ჩემთან მიმართებაში სიტყვაზე, რომ ამ ადამიანს, ამ ფსიქოლოგს შეუძლია სხვადასხვა ენაზე გესაუბროთ და მეტნაკლებად უკვე მოგვარებადია, იმიტომ რომ ანუ რაც უფრო იციან ეს ინფორმაცია, მით უფრო მოიმატა ასე ვთქვათ მომართველობა მაგ კუთხით. გასაგებია. თუმცა ბარიერი ენის მხრივ არსებობს, კი. ენის მხრივ, ანუ ბარიერი არსებობს. თქვენს პაციენტებში ზოგადად ახლა ცირი ასაკის ბავშვები არიან თუ ის massa, რომელიც ზრდასრული ხალხი არის? იცით რა არის ამ ბოლო დროს სხვა შეიძლება მომართვიანობა უკვე ჩააჩაგერთებით, მომართვიანობა რომელ ფენაზე უფრო მეტია? პირველში ისე მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ კითხვით, რომ მართლა ძალიან ის აქტუალური და კარგი შეკითხვა. ანუ ადრე მოდით ცოტა ჩაგახედოთ სპეციფიკაში, ასე ვთქვათ, ადრე უფრო მოდიოდნენ ბავშვებთან მიმართებაში და მოკლედ აი ამ კუთხით უფრო აინტერესებდათ ხოლმე, მაგრამ ეხლა შეიძლება იყოს ნებისმიერი ასაკის ადამიანის მომართვიანობა არის და მოკლედ ნებისმიერი თუნდაც ბავშვთან მიმართებაში, თუნდაც თვითონ უშუალოდ ანუ ზრდასრული თუ თქვათ მშობელი მოდის და თქვათ კონსულტაციას გადის ამ მხრივ. გასაგებია, თქვენ აღნიშნეთ, რომ მუშაობთ რამოდენიმე ადგილას. მაგალითად, არის ახლა ის მდგომარეობა, რომ ფინანსური პრობლემა აქვს, მაგალითად, პაციენტს უნდა მოსვლა და ფინანსური პრობლემა აქვს. თუ არის თქვენთან რომელიმე კლინიკაში, სადაც თქვენ მუშაობთ, რაიმე პროგრამები, სადაც უფასოდ შეიძლება რაღაცა კონსულტაციის გავლა და ასე შემდეგ. დიახ, ანუ პროგრამები, სხვადასხვა პროგრამები არსებობს ნამდვილად, სახელმწიფო რომელსაც აფინანსებს, თუმცა უნდა გულახდილი ვიყო თქვენთან. აბსოლუტურად. ანუ თავდაპირველად კარგია ეს პროგრამა და კარგია რომ დაიწყო. თუმცა და სახელმწიფოს ამისთვის დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ, ასე ვთქვათ. თუმცა სრული მუშაობისთვის მაინც არის საჭირო ისეთი პროგრამების მოძიება, სადაც სიტყვაზე უფრო სრულად დააფინანსება სახელმწიფო ამ კუთხით მოკლედ. თუმცა კონსულტაციას რაც შეეხება, ჩვენთან კონსულტაცია არც ისე ძვირი ღირს, ასე ვთქვათ, და მეტნაკლები შეღავათებიც კეთდება ამ კუთხით. Ну, ეს ძალიან სუბიექტურია, ინდივიდუალურია, ანუ ამ შემთხვევაში უნდა მოვიდეს უშუალოდ, ასე ვთქვათ, ბენეფიციარი და ამის მიხედვით ხდება ხოლმე მაყოფს დადგენა. ძალიან დიდი მადლობა, ლეილა. უღრმესი მადლობა, რომ იყავით ესეთი საინტერესო რესპონდენტი. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ფსიქოლოგი ლეილა მირზოევა. დავემშვიდობოთ ლეილას. ეხლა კი თქვენ წინ გელოდებათ ხვალინდელი ამინდის პროგნოზი. ჩვენ კი ამით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. საბავშვო ჩვენ ჰავა პროგნოზი სიზიგაზდა. Bu ise size çatıracağımız son haberidir. Sağ olun, salamat kalın.